ბერობის კენ სავალი გზა ეძღვნება ბერი პაისი მთაწმინდელის გარდაცვალებიდან 10 წლის თავს. ბერი პაისი მთაწმინდელი. მამა პაისი დაიბადა 1924 წელს და ადრეული ასაკიდანვე იგი ღვაწლში იყო. 1950 წელს გახდა ბერი. და უმეტესად წმინდა ათონის მთაზე უწევდა მოღვაწეობა. სულიერად დასაზრდოებდა ათასობით ადამიანს. გახლდათ ახალი დროის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და განშჯის უნარის მქონე ბერი. დაგვიტოვა მდიდარი სულიერი მემკვიდრეობა, მოგონებების, წერილების, საუბრების სახით. პანაგუდას სენაკი, სადაც ცხოვრობდა მამა პაისი. ცხელა 40 გრადუსზე მეტია. Αυτή η σωλήνα που βλέπετε από εδώ μέσα περνούσε μια πετονιά. ადრეან პატარა მილში გადიოდა თოკი, რომელიც მიმაგრებული იყო ზანზალაგზე. მილს რო გამოსცდნენ, თოკი ამოძრავდებოდა და ზარი დაირეკებოდა. მაღლა იყო მოწყობილობა, რომლის მეშვეობითაც მამა პაის შეეძლო აეწია კუტიკარის ურდული. ზარის ხმას რომ გაიგონებდა, ბერი ურდულს გამოსცევდა და მომლოცველები ეზოს შიგნით შედიოდნენ. We hear the voice of the venerable Paisio. And indeed, the good Lord does not abandon us. ღმერთი მოწყალეა, არ მიგატოვებს და დაგვიფარავს. ღმერთის გვერდით მდგომ ქრისტიანს არაფერი სჭირდება. იგი საფრთხისგან დაცულია. თავარია ჰქონდეს რწმენა და გახდეს უფრო უკეთესი, რათა უფლის მადლი მიიღოს. თუ ადამიანს ღვთისწყალობა ეწევა, მას უკვე არაფრის ეშინია. It was here that Father Paisios used to receive us. ამ ადგილას მიგვიღებდა ხოლმე მამა პაისი. სახლიდან გამოვიდოდა. აი აქ ჩამოჭდებოდა მერხზე. ჩვენს აქ, იქ, ჩირკებზე. თუცა ადამიანები გარედან გვაკვირდებიან მორწმუნეებს, როგორ ფაცი ფუცობთ. დაკავებულნი ვართ მხოლოდ ყოველდღიური საზრუნავით. ჩვენში ვერავითარ სარგებლობას ხედავ. და რამ უნდა მოუტანოს ჩვენს გარშემო მყოფთა სარგებლობა? სარგებლობის მოტანა შეუძლია მხოლოდ ჩვენს მაგალითს, ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებას. Whether we want to or not, we must become better because ახლა ჩვენ გვინდა თუ არა, უნდა გავხდეთ უკეთესნი. ვინაიდან მოვლენები გვაიძულებენ, სულ უფრო მიუახლოვდეთ ღმერთს, იმისთვის რომ გქონდეს ღვთისგან ბოძებული ძალა. გაუმკლავდეთ ყოველგვარ სიძნელეს. და რა თქმა უნდა, სახიერი ღმერთი არ მიგვატოვებს და თავის მფარველ კალთას გადმოგვაფარებს. ამბობდა ბერი. იარებიც რომ გაგვიჩნდეს, ნუ დავკარგავთ სიმშვიდეს. ღმერთ შემწეობავთ ხოლმე და განვაგრძოთ ბრძოლა. მოწყალე და სამართლიანმა ღმერთმა ყველა შესაფერისი ნიჭი გვიბოძა. ვაჟკაცობა მამაკაცებს, სიყვარული ქალებს. ბერი ასევე ამბობდა. ღმერთი კეთილია. მას ყველა ჩვენგანის ცხონება სწადია. ხსნა რომ მხოლოდ მცირედთათვის ყოფილიყო განკუთვნილი. რაღაში დასჭირდებოდა ქრისტეს ჯვარზე გაკვრა. სამოთხის კარი ყველა ადამიანისათვის ღიაა. მხოლოდ მონანიებაა საჭირო. ანუ ქრისტეს მიანდონ თავიანთი ცხოვრების ტვირთი და მაშინ თავისუფლად შევლენ სამოთხის კარში.
First saw the venerable Paisios outside his hermitage. Პირველად ბერი პაისი სენაკის გარეთ ვიხილე. სენაკთან მივედით, შემოვარეთ. არავინ ჩანდა. წამოსვლა დავაპირეთ, რომ ბილიკზე ვიღაც მოხუცი შევნიშნათ. ძლიერ გამხდარი, მონაზვნის კაბაში. გუკითხა, ვის ეძებ ჩვილებო? უპასუხეთ, ბერ პაის. მაშინ მონაზონმა გვითხრა. აბა სად ნახავთ ახლა ბერ პაის? We walked over to the other side of the hermitage. Senakis მეორე მხარისკენ გავწიეთ. გამცილებელი შეწუხდა და გვეუბნება. აქ თუ არ არის, რას დავდივართ აქ? Сейчас покажу то место, где впервые увидел старца Паисия. Στην πορεία από τις κουβέντες και από τα ό,τι γινόταν, κατάλαβα ότι αυτός ο απλός, ο γεροντάκος, ο αδύναμος, ο καλός συνάτος, ο... As we walked and chatted, however... Μέρε και ρωτσα ουβρουνδεύοντιτ, τα ξάσιου σα ουβρόβδιτ, μιούχτιτ, რომ სწორედ ის ტკბილ მოუბარი და კაფანდარა მოხუცი იყო ბერი პაისი. Მე მნიშვნელოვან ვინმეს მოველოდი, შთამბეჭდავს. შევხვდი კი სიტყვა ძუნწ ადამიანს, უბრალოს. Да, ამან ძალიან მომხიბლა. We must all know that the faithful ვიცოდეთ, რომ სწორედ ღვთისმცნებების დამცველი, უფლის ერთგული ადამიანები მიიღებენ ღვთისმადლს. ღმერთი მოვალეა შეეწიოს მათ ამ ძიმეტლებში. ბოროტება კი საკუთარ თავს ინადგურებს. მაგალითად ხედავთ, რომ რაღაც უცნაური ავადმყოფობები ჩნდება. They destroy themselves. God does not punish them. ხედავთ, რომ ღმერთი კი არ ანადგურებს ბოროტ ადამიანებს. არამედ თვით ეს ხალხი ინადგურებს თავს. მათ უფალი კი არ სჯის. არამედ ისინი თავად ისჯიან თავს. მიწისპირისაგან აღიგვებიან ის ადამიანები, რომელთა ცხოვრებაც აზრს კარგავს. Авто ихе до Гердас ена харти полеги. Здесь отца Паисия. Yeah, Father Paisios used to keep pieces of Turkish delight. Ак мама Паиси лахат лукумс инахავდა. Масе барати идо Бериса, რომელზეც ეწერა. Айгет. Ეს ლოცვა კურთხევა. ჩვენ მივდიოდით, ვიღებდით კბილეულს, სვამდით წყალს. და ამ სახით უმასპინძლდებოდით საკუთარ თავს. ბერის დალოცვით. Την ώρα που μας μιλάγε έψαχνε κομποσκίνια. Καμιά φορά τα χάριζες σε διάφορους προσκυνητές. Father Paisios used to make plaited rosaries. Ბერი პაისი სკვნილებს წნავდა და ზოგ მომლოცველს ჩუქნიდა ხოლმე. კიდევ კვიპაროსის ხიდან ჯურებს ჭრიდა და ასევე არიგებდა. ძალიან უყვარდა ბუნება და დაახლოებული იყო მასთან, ყვავილებთან, ხეებთან, მცენარეებთან. ისაუბრებოდა მასთან მისულ ნებისმიერ ადამიანს. უბირი იყო ის თუ უნივერსიტეტის პროფესორი. In this life we are taking exams. ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში ჩვენ იმ ქვეყნიურ ცხოვრებაში გადასასვლელ გამოცდებს ვაბარებთ. In such a way that his wickedness forces. და ამიტომ ღმერთი უშვებს ეშმაკს, რომ გვაცდუნოს განსაზრულ ფარგლებში, რათა მისი ბოროტება დაგვეხმაროს. ვიმუშაოთ საკუთარ თავზე. მოწყალე და სათნო ღმერთი არ დაუშვებს იმას, რომ ეშმაკმა ბოლო მოგვიღოს. ზოგიერთ ანგელოს არ ეძინა. მაგრამ მათმა ამ პარტავნებამ დემონება დაქცია ისინი. ღმერთმა ადამიანი შექმნა, მაგრამ თუ ადამიანი უარს ამბობს იღვაწოს სულიერად, მაშინ შეუძლია უფალს. უფალი არ ჩაერევა, ვინაიდან პატივს სცემს ადამიანის თავისუფლებას. მაგრამ თუ ვინმე განწყობილია, რომ გაახაროს უფალი, სამოთხეში წავა. That person is going to paradise even if he is in rags. თქვათ ასე. ბუნებით მოწყალე უფალი პირდაპირ ხელს წააშველებს ადამიანს სამოთხისკენ. მისცემს იმაზე მეტს, ვიდრე მან დაიმსახურა.
We hear the long supplication in Greek. Из греческого «ктинья» означает протяжно совершаемое моление. The chapel of the Panagouda Hermitage. Θα υπέρ του Αρχιεπισκόπου ημών Βαρθολομαίου. The Venerable Paisios Psalm Book. Έτι δεόμεθα υπέρ του Πατρός και Καθηγουμένου ημών Εμιλιανού Ιερομονάχου και Πάσης της εν Χριστώ ημών Αδελφότητος. Κύριε Λέησον, Κύριε Λέησον, Κύριε. Θα υπέρ των αδελφών ημών των δες διακονίες όντων, διακονούντων και διακονισάντων εν τη ιερά μονή ταύτη. Κύριε Ελέησον. Κύριε Ελέησον. Κύριε Ελέησον. Господи помилуй. Σμίλια σειρά, τώρα δεν κάνεις. Δεν ήρθαν σηκωδές με διαφορά. Αλλά εκεί ήταν και ο προκάτοχος, ο καλός και αυτός είναι. We are all indebted. Ოველი ჩვენგანი ვალდებულია თავის შემდგომ დატოვოს კეთილი ტრადიცია. We have no right neither. ჩვენ უფლება არ აქვს, ჩვენი თავის გამო, არც სხვა ადამიანების გამო, რომ ამ ქვეყნიდან წასვლის შემდეგ დავტოვოთ ცუდი სახელი, ცუდი ტრადიცია. არაფერი აქვს თვითთვის იმაზე მეტი ტკივილი, ვიდრე ადამიანის ტანჯვის ხილვა. ამბობდა ბერი. ვფიქრობ, ღვთისადმი მისგან მიღებული აურაცხელი წყალობის გამო, მადლიერების ერთ-ერთი გამოხატულებაა მის ხატად შექმნილი ადამიანისადმი, ჩვენი მოყვასისადმი მომთმენი და მოსიყვარულე დამოკიდებულება. Рата сули иго симшвидеши. Рогорц амасопелши исе сайкиос. Элипон эго мня фора то ротиса лео Йорда. Макала, о Θεός που έφτιαξε τον άνθρωπο από αγάπη, πώς είναι δυνατόν να τον αφήσει στην κόλαση. One man asked the elder. Ბერს კითხეს, კეთილი, თვით ღმერთია სიყვარული. მაგრამ ადამიანის ჯოჯოხეთში დატოვებას როგორ უშვებს? მამა პაისი პასუხობს. რა ვქნათ თუ ადამიანი ბუზიკას ამიჩვეული? ბუზიკას მიჩვეული ადამიანი ძალითაც რომ ჩასვა 60-ში, იქაც ბუზიკას დაუწებს ზებნას. 60-ში შეიგრძნობენ ისინი, რომლებიც ღირსნი არიან, შეიგრძნონ იგი. რადგან 60-ში თავად ღმერთია. და ისინი, ვინც ღმერთში ცხოვრობენ, 60-ში ცხოვრობენ. სხვები კი უწმინდური სულის ადამიანები, პირიქით, ღმერთს ცხვირწინ რომ დაუსვან, მაინც ვერ დაინახავენ. ვერ შეიგრძნობენ, ვერ მიიღებენ მას. ჯოჯოხეთი ეს არის ცხოვრება ღვთის გარეშე. ეს არის შეუძლებლობა იცხოვრო ღმერთში. The voice of the younger father Pius. მეგონა შეხვდებოდი დარბაისელ ბერს, ასკეტს, მკაცრ სახიანს და გრძელწვერიანს. მე კი დავინახე ღვთის კაცი, ბავშვივით ადამიანი. ვკითხე, ეს თქვენ ახართ მამა პაისი? მიპასუხა, დაჯეკი შვილო. What made the greatest impression on me? კუტლუმუშის მონასტრის შემოგარენი, რომლის ცენაკში ცხოვრობდა მამა პაისი. ჩემზე უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა იმან, რომ მე დავინახე ბავშვივით ადამიანი. ხომ თქვა უფალმა სახარებაში, თუ თქვენ არ დაემგვანებით ყმას, ვერ შეხვალთ სასუფეველში. Το πρώτο που θυμάμαι ήταν ότι με έκανε πολύ εντύπωση ότι έβλεπα έναν άνθρωπο, ένα σαν μικρό παιδάκι, ας πούμε. Σαν, όπως λέει ο Χριστός στο Ευαγγέλιο, άμα δεν γίνετε σαν ένα μικρό παιδάκι, δεν θα μπείτε στη Βασιλεία του Θεού. Ενώ ήταν. The venerable Paisios was as innocent as a small child. Мама Паиси ყრმასავით უცოდველი იყო. სათნო და სიხარულით ახსოვს. სენაკში მასთან ერთად არ მიცხოვრია. იმიტომ რომ мама Паиси ყოველთვის მარტო ცხოვრობდა. I didn't know the other elders, but I knew Father. მე მის გვერდით მედობინა. ყოველ ბერს თავის სიმდიდრე გააჩნია. ღვთით ბოძებული. სხვა ბერებს მე არ ვიცნობდი. მე ვიცნობდი მხოლოდ мама პაის. გულწრფელად გეტყვით. არც მქონია საჭიროება სხვა ბერებთან ურთიერთობისა. ვინაიდან მის გვერდით სისავსეს ვგრძნობდი. ყოველ შემთხვევაში ერთი რამ მткиცედ ვიცი. Father,
πάνω σε ένα πράγμα ξέρω ότι όταν ο άνθρωπος έχει καλή διάθεση. In any case, there is one thing I know well. Რომ თუ ადამიანს კეთილგანწყობა გააჩნია, ერთიც რომ ცხოვრობდეს, მაინც ექნება უფლისწყალობა. This may come to pass through an earthquake, a lightning strike, a word, a grave illness. ჩვენ ის გვაფიქრებს, რა მოუვა უბედურ ქვეყანას, მაგრამ ხომ ხედავთ, ღმერთი არტოვებს მას, ზრუნავს მასზე. And we think, we wonder what will be. და ჩვენ ახლა ვხედავთ მოდგმას, სათნოს, კეთილს. ნეტარს. დღეს ქრისტიანები იზოლებულნი არიან, გახდნენ უფრო მოწყალენი, გვინდა თუ არა. These days Christians need to have more faith. თუ საკუთარ ნაკლოვანებს ახალგაზრდობაში ვერ ცდილი, შემდგომში ძნელი იქნება. ამბობდა ბერი. Because as a man grows, რადგან რაც უფრო ბერდება ადამიანი, მით უფრო სუსტდება მისი ნებისყოფა. ნებისყოფო ადამიანი არაფრის მაგნესია. Saint John Chrysostom says, წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, that is everything depends on what a person wants. ნდომა, არანდომაში დევს ყველაფერი. ანუ ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, სურს ადამიანს თუ არ სურს. God is good by nature. დიდი საქმეა, ამბობდა ბერი. ღმერთი თავის ბუნებით მოწყალეა. და ჩვენი სიკეთე სურს. თუმცა აუცილებელია, რომ ჩვენს გვინდოდეს. Ivieron Monastery. Ivierta Monastery. Litania ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ხატით. God made everything in the best possible way. სახიერი ღმერთი საუკეთესოდ მოაწყობს ყველაფერს, ამბობდა ბერი. ხოლოდ საჭიროა ბევრი მოთმინება, ყურადღება. რადგან სიჩქარეში აბურდული გორგალის დამრღვევს, კიდე უფრო ეწეწება იგი. ღმერთი მოთმინებით შლის მას. საჭიროა ბევრი და გულმხურვალე ლოცვა, რომ ღმერთი ჩაერიოს მოვლენებში. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდა უკუდა შეგვიწყალენ ჩვენ. Have mercy upon us. Όξα πατρίκαι Υιός και Αγίο Πνεύματι και νυν και αΐ και εις τους αιώνας των αιώνων. Αμήν. Παναγία Τριάς ελέησον ημάς, Κύριε η λάστη της αμαρτίας ημών, Δέσποτα συγχώρησοντας ανομίας ημήν, Άγιε επίσκεψε και ίασε τας ασθενίας ημών, ένε και εν το ονόματός σου, Κύριε ελέησον, Κύριε ελέησον, Κύριε ελέησον. Δόξα Πατρί και Υιό και Αγίο Πνεύματι, και νυν και αΐ και εις τους αιώνας των αιώνων. Αμήν. Πάτερ ημώνο εν της ουρανής, αγιαστήτω το όνομά σου, ελθέτω η βασιλεία σου, γεννηθήτω το θέλημά σου ως εν ουρανό και επί της γης. Τον άρτον ημών των επιούσιων δώσει μην σήμερον, και άθεση μην τα οφειλήματα ημών, ως και ημείς αφίεμεν τους οφειλέτες ημών, και μη εις εν έγκυς ημάς εις πειρασμόν, αλλά ρίσε ημάς από του πονηρού. Είναι κυρίως η αγάπη, νομίζω, ας πούμε. Με αυτά είναι τα διακριτικά του Αγίου. У него была любовь. Это самое главное.
The speaker is Father Paisios, the successor. He had love. That's the main thing. And good sense. The განსჯა, თავმდაბლობა და ბრძნული მოშურნეობა თავის ღვაწლში. Სწორედ ისეთი როგორიც მკვიდრობს საუკუნეების მანძილზე ჩვენს ეკლესიაში. He loved God and loved all men. მას ბავშვობიდან უყვარდა ღმერთი და უყვარდა მოყვასი. ქრისტეს მცნებების მიხედვით. იგი იღებდა უამრავ მომლოცველს. უბრალოდ შეუძლებელი იყო რომელიმე მომლოცველს გვერდი აეარა მისი სენაკისთვის. ხალხი მოდიოდა და ისიც ყველას იღებდა. მიუხედავად იმისა, რომ ძლიერ უყვარდა მდუმარება. მას ჰქონდა სიყვარული და ეს ყველაზე მთავარია. The making of such icons was Father Paisios' handiwork. ასეთი ხატების დამზადება ბერი პაისის ხელსაქმეს წარმოადგენდა. The path towards the venerable father. The venerable Paisios rested in the Lord. Mama Paisi agesrula 1994 წლის 12 ივლისს. He was buried at the convent of the holy apostle and evangelist John the Theologian. დასაფლავებულია წმინდა მოციქულისა და მახარებლის იოანე ღვთისმეტყველის სახელობის მის მიერვე დაფუძნებულ დედათა მონასტერში, სოფელ სუროთში, თესალონიკის მახლობლად. Here my life ended. აქ გასრულდა ცხოვრების გზა ჩემი. აქ იხრწნება ჩემი ხორცი ეული. აქ შემიწყდა ჩემი სუნთქვა ძნელი. სულს ნათელი ეფინება მღერის. He will spare my miserable soul. He will pray to my savior that the blessed virgin may be with me. Paisios of Athos. ეს ლექსი თავად ბერი პაისის დაწერილია.